უკეშალ მეbit მეგობრებო იმერს გულო მაყურებლებო და ნუარ ბაჩო ჩანე და დღეს ამ ვიდეოში ხედავთ Call of Duty-ის პირველ ნაწილს ნახოთ როგორია აი ეს თამაში დღეს ვითამაშოთ მოდი ამაში ცუდარიაში უფრო თუ არ ვიცი თამაში უფრო კარგად ვისწავლოთ და ამ ეს ვიდეო დინას აგებრებ თუ აღარ თხოთ მე ლაიქს ეგ დავურებ ამ შემდეგ ნაწილს დრომ ახლა 67 აღარ ვარ მაგრამ დრომ 72 გამოწერდი ვარ და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მალე ვარ 80 გამომწერზეც ახლა ვაში პატარაში ვითამაშოთ ახლა დავა დავა მე ვარ რომელზე და ჩემი მე ვარ მე 14 რევეზე ვარ ბრატ ამ ვიდეოში შეიძლება გადავიღოთ ჩემი მეგობართან ერთად ერთ კონ მეგობართან საუკეთესო მეგობართან ერთად შეიძლება გადავიღო ეს თამაში ეს ტელეფონს ტენი მაგრამ აღარ მინდა გადავიღე და შემდეგ დავტენი კადამღებზე რომ და მოაყენები ცეცხლებს მაგალითად ცეცხლის იმას და გრამას ცეცხლის ასეთებს და ვარ მოაყენები ცეცხლებზე აი ასეთებზე ხანდახან ცეცხლებზე დავაყენებ ხანდახან ასეთებზე დავაყენებ და ვიცი ცრული მასე არ დავაყენებ ამაში ვაში კაცი კაცი სამიხო ეგაცია, აი ჩემი არია, ოპა, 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 პროსტატ, პროსტატ შევედით. შევედით, ოპ, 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 შენი. რაუშავს, რაუშავს, სადა კაცი, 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 ოუ, მუხა, გვა, კაგელი, მუხა. სადა კაცი, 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 ბოდი, კაცი, ბოდი, კაცი. ბოდი, კაცი, სახარ, კაცი, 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 კაცური. сахаре кати сахаре кати боди кати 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 бой кацурат мокла о асе ეს ჩვენი ბაზაა ჯო ხაწამოი აი ეს მოდი დო დო ეს ვიდა კირო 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 შუტუ თავში კლაშ დო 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 ეს კიდე მაგაცხა წვანე ამ თოფში დო პუმ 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 ვიცი ძიაგვით სადა კაცი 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 პეური კაცი რომ შეხვდება ბახო სნაიპერი მაგარია მე სნაიპერი ვიცი მაგარ არ ვიცი და თოფით ვიჩეული ვარ მაგრამ თოფში ოპა გერი კაცი სამიხო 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 ჩემწკო ოპა ოპა ოპ ოპ ვერ გაძლები ბოცკო ოჩი ცხრიო ის გიხსნება შენი ის გიხსნება ეე და ოთოშ აი გვიდაი თოფიტი ველაბა და აი ჩვენი ბაზა აბა გამოდი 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 აქ და გამოდი აქ და შეიძლება გამოდი ოპა ოპ ოძია პაპაევო და ოხ შენი ბომას ანამ გადატენა ოკეი გაჩვილობ შო ოპა ოკეი კაცი კაცი უფ სნაიპერი ხლებოდა აი ჩემი გითხარი დარტყმაში გამბაპ ო სნაიპერი ხლე ვიჩი ამის თამაში ამ თამაშის მე ჩემი გა რასკი ოპა ოა სნაიპერი იყოს რა სნაიპერი არა აქვინო მეს ბიჭო ოპ ოპ ახლა დიგენძრად დაო შემხვდი და ახლა ახლა შემხვდი მე არ კაცი მოყორე ყორე სადა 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 კაცი არა ბჭო ბაგი გორწოე ო და აშო სადა საიდა ბიჭო კაცი არ ხდება დემელია მოლე შემხვდი და ახლა ეე დიმიტრი გაკრიმასა ოპ ეს გაია
Ama Süzen ya. Ama opa. Hayır. Ama demir baba çok iyi. Davay davay kamoy kamoy. Ay bir soru oldu. Pah. Zosta çava gidiyor bana. Demiyorum ama galam. Panzi topu ya. Ne panzi topu. Çemi topu ya dari. Hakikati. Hakikati ilk de ben çok. O kadar hala bir çok. Geliyorum dedim aktarım hadi. Ses bitsin ola kaçsın ya. Vakti hadi. Opa. Öyle şey vakti. Opa opa da çıkırıyla. Da çıkırıyla da çıkırıyla. Çemi rahibi yok. Tipma rahibi kanayım. O hala oraya. Давай, опять когда? Па, рикаци, о, рикаци, меня это вакт. Хлаги, да смешно. Давай, Натарья. Опа. Опять кто? Бери, бери, каркат, че ты, каркат. Опа, там дай рикаци. Каркат, я работаю, да вообще. Каркат, вообще я работаю. Руказы, руказы, да, гуди, рикаци, я дарю, руказы, руказы. Оп, окей, тхай, все, видите, вот их. Okay, oddio, sceglie la storia, opa, opa, opa! Opa, se c'è un momento, non ho carico di livello. E sti tiri mi uscivo, dai, che sa se non è da qua, c'è un chiedere. E la traiaia, c'è un chiedere. Oe, cosa? Asciò, mi dio... Mi zi... Hop, akrahtı, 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 ay, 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 bomba çıkmadı o zaman. Ama var bir aksiyon burada, mesela yapma disra. Ah, tam daha cesir. Hani o şey yaptı, ha, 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 o zaman çakırdı mesela var risk. Sen mi yapın? O, o gül hocam. Uçay da olsa, nasıl çemik? Dikken izlavi bir dramazı yakin. Nazetkin de izlavi uçay da olsa. O kadar tenişini var. Bu marketteydi ne mi çok fakir oldu. Nasıl çıktı o da? Ola çıkara darbiş nahi nahi. Dur bu ebe o gitti. Oy be olmaz da hadi dost da tırammedi. Kaya. Bunu bir bakar. Ağır. Bir bakkaz bak bir öyle gerek o gitti. Nahi nahi tahri de kaç. Nahi of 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 of. Rahi bir kaç. Beuri che le vingate a rat quattro me verga ma che vedo beuri che c'ha rotte buta fate il bastone a tu si sa dare beuri che ti dai che guarda ta cucire da un gag che ta cola zme te che me c'è mi tavi angone me ti mi un messaggio ma c'è che ne vedo a va ha mi orta khaze da un gag che mi pirverze me urze va e git ha mi urze che beuze ve che tu ti non viene che dice che le vada te ha. Ne ne hoş. Potoki de yok. Çıkıp. Of akay potoki de yok. Hiç yok. Samah soru ötep de yok. Hi. Ne tıkot medel o evde. Ya çıkam yok. Tamam. Ya mı yok. Ya çıka topim yok. Opa. Muha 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 da muha. Opa. Eşra. Uf. Akhiram maşta bak. Topi, git har topi mukçan et kesa. Ne topi? Da. Ne zorlu? Ama hadi hali et hali. Of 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 of. Eşama şey zor. Asi. Ne ergüinde. Asi. Ekme oraya şey ak. Uyye boy. Eso ay not. Bombam kaçtı. Okra bize bir tara. Rakati. Okra. Okra bir tara. Avuç ertek hadi şu tamam şutta. Gubri bu eşek mazunum da o devi yakılat. Eşek hal kata o yiyip aspart çıkıras. Aspart çıkıras ki yam teni khani ardam idi. Ну, вот о чем я не понимаю, как не было висаться.
calculo esse problema, porque não está com a ideia de que a moeda está a ligar. Foi me dado uns calculos para eles, acho que é um pouco tonto, e a comida deve ser da direita. A gente já Primato ci sono i quattro opzioni, mi va dove è moglato? Trovate, ma dico. Io mi guardo più bella tutta la maggiore, mi intendo, però sto zammagazzo, ma sto ora, non so, ho di nuovo, ma sto ora, a seconda di tamo, sta, mi intendo, ma sto, tutta la mia, ora, mi ho tre, una chiesa, che ho, che amica. A ti tutti ora sta volevo qualche video da me corvo i che ta guirashi che ta guirashi qui knippa stream che ta guirashi an shabat guirashi an shabati an guirashi an yashu qui an o shabat sam shabat arvec khwal tinu dres qui knippa ise igi ra qui an stream ma shabash katsi qui knippa stream ya pa qui knippa Ce stream e gwekneba Call of Duty zian tamashis. Da erti tamashi maqs, topebze aris 3-3-ze tamashob, megobartan etatsats chegizlia ai tamash. Ra tamashio ver khtebi chemi prosta. Ar tamashi, gadavigeb ert videos. Tu მოგაწენათ, მოგაწონათ თუ ავა 20 ლაიქსი, 2 დღეში თუ ავა 20 ლაიქსი, გავაგზავნე მაგ ვიდეოს გადაღებას. თუ არ ავიდა, მაშინ აღარ გადავიღებ. იმიტომ რომ მეც ოდნავ მე ჩამოწოთ და დავდებ ერთ ვიდეოს და თუ არ მოგეწონათ, არ დავდებ. ვიდეოს შეიძლება წავშალო, შეიძლება დავტევ. არ ვიცი. ავია ჯერჯერობით ლოგებს მეგობრებო აღარ ვიღებ შეიძლება ლოგების ახალი არხი შევქმნა და ამას გეტყვით ჩემი არხის ბაჭუჩანერის არხზე ქვევით იქნება და ორი ლოგი მაგ ისინც ტელეფონის და ტესტო და iPhone 10 ჩემზე რომელიც ახლა ამით ვიღებ Call of Duty-ს აი მე თამაშებზე გადავიღებ FIFA Mobile-ის პაკების გახსნაზე Call of Duty-ზე Asphalt 9 Asphalt 9-ზე და რაივი მაგ FIFA Mobile-ებს გვი Asphalt Stand of Over Stand of Or-ზე Asphalt 9-ზე PES-19-ზე შეიძლება გადავიღო და რაი ისე რა Also, was ich kaue Tisch wieder, aber ich kann sie nicht alles auch. Okay, gut. Klasse. Aber das hat auch Maxi zu zahle Chemika. Mit mir da mokola pitu. Moka. Mit zwei Chamori, o Chemi, der in der. Opa, Sniper, ja. Tkwi, Arari, du. Ay, tagi, gonna be tartar, mazi mokola. Gurti, danke. იმაიგენ მე იმიტომ არ წავიდა რომ მიხდე რომ გასა იქნება და მეც რაღაც უმწივი ხაში მე შუბა ოპო ის შუბა გრეში შუ ხალი რომ გავხსე ოპო დოი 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 შე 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 ოპო აკეთე თუ ხრიჭე თუ ხრიჭე თუ ხრიჭე თუ ხრიჭე უგრინდა რომ იმ წლებმა მესრო და წინიდან ორი იმენა ოპა მოდი თაკახალაჩი მე კაი კენცრად ახლა რა გიქნა და ძეუნჩი ოინცხანდა ატვა ო დოი დოი ბიჭო აუ ათოფი აუჩ ინგლისი გასაფრენი მაგ ახლა ხუთ კაცი რომ იქნება დოვა დო სადა ჩემი ძმა მითხარი დო მითხარი აუ მე თი მახსოვრე ძმა მაგ კადგილას მოვალახა და განა გვიგებ ნუ რომოშტა ერთი თრა ოპა კატატენა მაგრამ ეტა ვადი ჯეპ შუბი ოპა ოპ აუ ჩემი აი გავაფრინა Shh.
Chuga, vou abrir no também, liga. Opa! É? Esse aí, lá. Oxe, nira, o canidão me surriam, surmina de bebê. Moanca, liga. Tá o aquit. Tá, entrar o estátor. Ერთი წამი იგეთ 50-38. ხა დავაკეთე 50-39 და 2-1. ერთით ბიჭო, ერთით. ო, ბოლო მე მომკლა. არა, მე არაჯო, მაგრამ მაგ ადვიღო მე ვაფშე. Ну, вообще, რომ მე წავაგე და დაეწერა 50-39. ნიშნა. მოდოს მე არ მოვკდარვა. Am nahot pe urile min gaket, khato pirve zekve. Kha ge warto pirve zekve, khati bilura tamashode chemiane. A ish burote bisundi. Om kovikes. Na klibom. Numer zivar. 9 kilio. Meore zivar kidejo. Ama 0 kilo gakido minari lofer taube. Чеве долики лига кета типма ахра о ахра чхот ова два то фацс мокч ахра рори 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 оп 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 трилат трилат устасам оп эс асиц мокч ахра камоведит ჯობს ამით დავაშრულოთ. ამ ბეუხნიანი ვიდეოები არ გადავიღოთ და თავი არ მოგაბეზროთ. მაგალითად, ერთს ბეუხნიანი გადავიღე სტრიმერ. როგორც ვითხარით, დღეს ან ყოველ დაიდება 105 კვირდებით და იქეთა კვირი კვირაში შეიძლება დავდო სტრიმი. შაბათ კვირას, ორშაბათ ან სამშაბათ არ ვიცი, რომელად დაიდება. მე დავწერ ან განხილვაში ჩემი არხის ქვევით კომენტარებში. რა ვიცი? Каргат. Я свидео то алго, ахла где шегахзнет. 15 лайкзе. Каловтуцис გადავიღებ кета квираში стримс. То авитат 15 лайкзе. То аравида раме схвазе გადავიღებ стримс. Хадат всё мобилес, ар вичи. Свидео ахал тамаши жонодаро да ахал тут გადავიღო, ар вичи. Каргат, авода გამოიჭერ და ახით და ალეაკეთ და კომენტარი. Тамо ваше хвидрамди. Шემდეგ ვიდეოებში